მე გარემო გამარჯობა, მე ვარ ნიკა. დღეს მე განახებ თუ როგორ დავაყოთ Shadow Fight 2 და ჩვენამდე დაგვჭირდება პროგრამა Ads Marketi, რომელსაც აი ასეთი ფორმა აქვს. ამ Ads Marketს გადმოწერა შეგვიძლია ნებისმიერი პროგრამიდან, ამა შედის Play Store-ით. დავწერთ საძიებელ ველში Shadow Fight 2-ს. პირველს გამოგვიტანს ჩვენ სტაფილოსფერს, მეორეს კი ცისფერს. ჩვენ დავიწყებთ გადმოწერას სტაფილოსფერს. მე უკვე გადმოწერილი მაქვს ეს Shadow Fight-ი და ახლავე დაგიმტკიცებთ, რომ ეს მუშაობს. მეგობრებო, თუ აქ ჩინურად დაეწერა, ესე იგი თქვენი Shadow Fight-ი დაჰაკულია და დაველოდოთ ცოტა ხნით, რომ ჩაირთოს. ჩებელ საფუთიც გვაქვს. მე ამი დაგიმშვიდობები და